კავშირის პროექტის საზოგადოების ჩართულობა და ორიენტირებული თვითმმართველობის განხორციელება ქალაქისა და აბაშის მუნიციპალიტეტებში ფარგლებში ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტის მიერ 323.850 ევროს მიღების შესახებ, რომელიც არის გრანტი, ეს გახლავთ ევროკავშირის ევროკომისიიდან მიღებული თანხმობა, რითიც ევროკომისია გვათხოვინებს თქვენს მონამორჩილს და ქალაქის ხელისუფლებას, რომ კონკურსი, რომელიც მიმდინარეობდა რამდენიმე თვის განმავლობაში, სადაც 300-მდე ორგანიზაცია იღებდა მონაწილეობას, ქალაქ ფოთმა გაიმარჯვა და ის შემდგომ 3 წლის განმავლობაში მიიღებს ამ 1 000 000 ლარზე მეტ თანხას, 323.000 ესე იგი 850 ევროს ოდენობით, რაც მოხმარდება მთლიანად მუნიციპალიტეტის გაძლიერებას, ღიაობას, საჯაროობას, გამჭვირვალობას, ხელმისაწვდომობას, ეფექტურობას და ეს ამის მონიტორინგს, რა თქმა უნდა, ახორციელებს შესაბამისად ევროკავშირის წარმომადგენლობა საქართველოში და არასამთავრობო სექტორი უშუალოდ, რომელიც იქნება განხორციელებელი ამ პროექტის მუნიციპალიტეტთან ერთად და ჩვენ შემდგომი 3 წლის განმავლობაში საკმაოდ ეფექტური და ძალიან კარგი არაერთი საკითხი და ღონისძიება გველოდება, რითიც დაიზოგება ბიუჯეტის თანხა და მთლიანად ეს ყველაფერი დიდერთხელ ხას უსვამს, ხმარდება ფოთს, ფოთის მოსახლეობას და ეს თანხა მთლიანად რჩება ფოთში. კონკრეტულად, ანუ რაში ხარჯება, ანუ ეს ღიაობა, ეს ყველაფერი, ეს გასკი, ანუ კონკრეტულად, აი თან მე კიდევ დაამატეთ თქვენ მოსახლეობასო და ანუ რა პროექტია, ანუ რაში შეიძლება ამ ფულის დახარჯვა. რა შეეხება ხალხის ნაწილს, რაც თქვენ თქვით, ადგილობრივ მოსახლეობის, ეს პროექტი ითვალისწინებს ასევე 10-მდე გრანტის გაცემას, რაც გულისხმობს სოციალური საწარმოების ხელშეწყობას, საუბარია 10.000 ევრომდე გრანტზე, რომელსაც შემდგომ უკვე 2020 წლის ნაწილია, 2019 წელი არის მომზადების და 20 წელს უკვე ეს დამტკიცებული სამწლიანი პროექტია, რომელიც თანხაც ამისთვის არსებობს. შესაბამისად სხვადასხვა იდეები, კონკურსები გამოცხადდება და რიგით მოქალაქეებზე აისახება ეს ძალიან მარტივად, შეიძლება უფრო გააზრიერო თქვა თავისი ბიზნესი თუ სხვადასხვა საწარმო გახსნა, შესაძლოა იმ 10.000 ევროში. ჟურნალისტებთან ურთიერთობაშიც ღიაობა გულისხმობთ, იმიტომ რომ ქალაქის მერთან ჟურნალისტები საერთოდ ვერ შედიან და კითხვებზე 1000 ერთხელ თუ რაღაცას მოახერხებენ, იგიც უსურვილი. იგივე ხდება საქართველოს თავშეფარის სხვადასხვაში და აი რა მექანიზმებია იმისა, რომ დაუშვათ კიბადო ეს თანხა არის, მაგრამ ახლა პროექტში პროექტს მარდება სხვადასხვა და აი ამ განხრაზე ვსაუბრობ ახლა. ანუ ეს თანხა, ესე იგი, კაკულიას უნდა მიიცეს, რომ ინტერვიუ მიიცეს თუ როგორ არის საქმე, ანუ კურგელიას თუ? ანუ ხუთები დრასტიულად ბრო კეთილი ნება გამოიჩინოს, რომ მიიცეს ინტერვიუ ჟურნალისტებს. მითხარი ერთიდან გაეცი პასუხი. ფული კიდევ ერთხელ ვამბობ, ბატონო გიორგი, როგორ უნდა დაიხარჯოს იმაში, აი რა გარანტია, რომ ესა თუ ის საჯარო მოხელე მიცემს ინტერვიუს და მიიღებს ჟურნალისტს, გამიგე? ანუ ეს დაფინანსებაში რაფერა ახლა? აი როგორ არის? როგორც თვითმმართველობისთვის ხელმისაწვდომობას და იმ ინფორმაციაზე წვდომას, რომელი ინფორმაციას გახლავთ საჯარო, რომელი ინფორმაციაც შესაძლოა ჰქონდეს ნებისმიერ დაინტერესებულ პირს და რომელიც უნდა განთავსდეს საიტზე იქნება თუ სხვა საინფორმაციო საშუალებებით. ტექნიკური აღჭურვა ჭირდება ამ ყველაფერს, მაგალითად ეს გულისხმობს საკრებულოს დომების პირდაპირ ეთერში ტრანსლირებასაც. მაგალითად რო გითხრა, ამხელათ ახლა არ მიუღია არასოდეს ჩვენს მუნიციპალიტეტს გრანტის სახით და ძალიან კარგია სამომავლო პერსპექტივისაც, იგივე რომ უკვე 2019 წელს პარალელურად ჩვენ განცხადება გავაკეთოთ სხვა მსგავს პროექტებს და მივიღოთ და არ დაიხადოს ამაში ბიუჯეტის ფული. და ის პარტნიორებს ატექნიკა რა ატექნიკა შეიცავს, მაგალითად გრანტაკულია მისკაგლეჩი და მისაღებში რომ დააყენა ხალხის ბიუჯეტი უხერხული იქნება. ანუ ისეთი კამერები უნდა დაყენდეს სადმე დაუშვათ არის უსაფრთხოებას ეს არ ეხება, ეს ეხება პირდაპირ ეთერის კამერა, რომელიც საკრებულო დარბაზში იქნება და შესაძლოა ინტერნეტით ნებისმიერ ადამიანს ჰქონდეს ცნობა, რაც ღიაობას და გამჭვირვალობას გულისხმობს თვითმართველობის მუშაობას. თუ დახურული არ არის რაღაც საგანგებო ცნობა. სოციალური მეწარმეობა ძალიან საინტერესო თემა, გიორგი. მან შეზღუდული იქნება რაოდენობა, არის რაიმე კვოტა? ალბათ არის ხო რაღაც ატრენინგო ტექნიკური და რა კრიტერიუმები იქნება ძირითადად, თუ იცით? ეს არის ქართულმა 100.000 ევრო არის გამოყოფილი საგრანტო ნაწილზე აი ამ თანხიდან, ანუ აბსოლუტური საკმაოდ დიდი თანხა გამოყოფილი და ამ ეტაპზე არის ასეთი ჩაშლა, რომ
ეს უნდა იყოს მაქსიმუმ 10 გრანტი, თითო 10000 ევროს ოდენობით. Და რაც ეხება უკვე კრიტერიუმებს და სხვადასხვა ფაქტორებს, ამას მთლიანად როგორც საკრებულო და მუნიციპალიტეტმა ერთობლივად უკვე 2020 წლისთვის უნდა შეიმუშაოს. რამელი თემა ყოფილა, რომელიც საინტერესო იყო, რომ ჩვენც არ მოგვედგილა ორი სიტყვით რა. ამაზე ვსაუბრობ პათოლოგიურ რეალურად შეუძლია ჩაერთოს თვითმართველობა და მან განსაზღვროს კრიტერიუმები, რა მიმართულებით იყოს ეს გრანტები გაცემული. კითხვა რო არ დაესვა, ის 10000-იანი გრანტები ხო არ გიქვია თქვენ? და არა და ეს არის რა? რა ბატონო ჩო? რო კეთობა ვერ მოახდინა. გიორგი მაგლობა მივიდა. მაგლობა.